ჩემი პირველი გამოცდილება დაიწყო სკოლიდან. 17 წლის ვიყავი, როდესაც ჩავირიცხე და პარალელურად მუშაობა დავიწყე სკოლაში პედაგოგად. ძალიან დიდი გამოცდილება მომცა მოსწავლეებთან ურთიერთობა. Სწორედ რომ გასაღები ქალის სიძლიერისა არის აქ. ბავშვობიდან ვიწყება მოტივაცია და გაცნობიერება იმისა, რომ ქალი და მამაკაცი გენდერულად თანასწორია. Მე როგორც პედაგოგი და ტრენერი ვცდილობ ჩემი ყოველდღიური ცხოვრებით მაგალითი ვაჩვენო ქალბატონებს, რომ ყველა საქმე შეუძლია გააკეთოს ქალმა. Მე ამ ბოლო პერიოდში მქონდა შესაძლებლობა მეწარმეობა წამეკითხა ახალგაზრდებისთვის 16-დან 25 წლამდე. Ნამდვილად არ მეგონა თუ ასეთ ბარიერს წავაწყდებოდი და სულ ფიქრობდი, რომ არა, გოგონები უფრო აქტიურები არიან, რადგანაც 27 წლიანი ჩემი პედაგოგიური გამოცდილება მაძლევდა ამის ფიქრის უფლებას, მაგრამ დავინახე, რომ მაინც უკანა პლანზე დაიხიეს ქალებმა და მომიწია მათთან ძალიან ბევრი ჩემი წარმატების მაგალითების მოყოლა, რომ მოტივაცია ამემაღლებინა მათში. Რატომღაც მგორია, რომ ფსიქოლოგიური სამსახურების ჩართვა სკოლებში, საბავშვო ბაღებში უფრო აქტიურად, უფრო დადებით როლს იქონიებს, როგორც გოგონების, ისე ბიჭების შემთხვევაშიც და ასევე მშობლებთან ფსიქოლოგიური სამსახურის მუშაობა ნამდვილად შედეგიანი იქნება და შედეგზე ორიენტირებული. Მე როგორც ერთ-ერთი ძლიერი ქალბატონი ვგავარ დღემდე ყველა ქალბატონის გვერდით. ჩემი მოტივაცია ის, რომ ოდესღაც მეც არ ვიყავი ასე ძლიერი და გვერდით დამიდგნენ როგორც სამთავრობო უწყებები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები. ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი არასამთავრობო ორგანიზაცია მუშაობს ამ მიმართულებით, მაგრამ დღემდე მაინც პრობლემად რჩება ქალთა გაძლიერება. Ჩემი აზრით, პირველ რიგში სტერეოტიპულ მიდგომებთან გვაქვს საქმე. 10 წელია ზუგდიდის მუნიციპალიტეტის აკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატი ვარ. Აი, ზუსტად მეც წავაწყდი იგივე პრობლემებს და დღემდე მგონია, რომ ჩემი კანდიდატურა არ მოხვდა მაჟორიტარ კანდიდატად, იმიტომ რომ ვიყავი ქალი. Მაგრამ მე დარწმუნებული ვიყავი, რომ შევძლებდი ამას, როგორც ერთ-ერთი ძლიერი ქალბატონი და მაშინაც დამოუკიდებლად ვიყარე კენჭი და მოხვდი ზუგდიდის მუნიციპალიტეტის აკრებულოში მაჟორიტარ დეპუტატად. ჩვენ როდესაც პირველი სოფლის კრება ჩავატარეთ, არც ერთი ქალი არ მოვიდა. მათ მამაკაცებმა უთხრეს, რომ შენ რა საქმე გაკრებაზე, შენ უნდა იყოს სახლში. Da, ამ დროს ქალს მიყავს კრება და ამის შემდეგ ჩვენ უკვე უბანუბან ვიარეთ, შევხვდით ქალბატონებს და ვუთხარით, რომ თქვენი აზრი მეტად გასათვალისწინებელია და იმ დღიდან ჩვენ მივახციეთ იმას, რომ კრებებზე ახლა ესეც არ არის ლაბაზი, მაგრამ მეტი ქალი მოდის ვიდრე მამაკაცი.